გიორგი მარგველაშვილი მთავრობას კონკურენტად განიხილავს ყოფილი პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტის მოქმედებებით უკმაყოფილოა და უკვე მეორე დღეა დაკრიტიკებს ივანიშვილის აზრით. ქვეყნის მთავარსარდალი მთავრობისთვის ხელის შეშლას ცდილობს, რაც შეეხება გაეროში გასამგზავრებელ დელეგაციას, უფრო სწორად დელეგაციებს. ყოფილი პრემიერ-მინისტრი ფიქრობს, რომ შტატებში საქართველოს მთავრობის მეთაური ირაკლი ღარიბაშვილი უნდა წავიდეს. რა უნდა ამის დალაგებას აქ სადაა კითხვები? განაარჩანს, რომ ერთი მხრიდანაა მხოლოდ პრობლემები. განა მარტივი დასანახი არ არის ის, რომ ვინ წავა, რომ იქ პრემიერის პრერეგატივაა და მთავრობამ გადაწყვეტილება მიიღო. განა ლამაზი იქნება ორი ცალსაკე დელეგაციის წასვლა პატარა ქვეყნიდან, ღარიბი ქვეყნიდან ამერიკაში. ამას არ დაგიდებს არაფრად და ისევ კონკურენციას აგრძელებს. მას გონია, რომ ეს არის ჯანსაღი კონკურენცია. რა შუაშია მთავრობა? რა შუაშია მთავრობა ან იმაში, რომ ეს პრეზიდენტის სასახლეში შევიდა და არც ერთი გუნდიცებს არ კითხა და იცოდა განწყობა ყველასგან უარყოფითი ამაზე და თვითონაც ჰქონდა ესეთი უარყოფითი განწყობა. ვეტოს დადება ძლივს გადაიფიქრა კანონპროექტზე, რომელიც საკითხული არ ჰქონდა. ეს კონკურენცია, რაც მან განაცხადა, კონკურენტს ებრძვის სიტყვა არ მინდა ვეხმარო.